ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ერთწლიანი სამუშაო 8 წლის შეჯამება და იდეების გაცვლა 30 დეკემბრის შთამბეჭდავ ღონისძიებაზე. თამამად დავარქმევასე, უბრალოდ ვიცვამთ თბილად და ვხვდებით ერთმანეთს განახლებულ მზიურში. რა მოხდება გლინტვეინ წვეულებაზე და საახალწლო ბაზრობაზე? პროექტის ქალების საქართველოდან ავტორები მაიკო, ჩიტაია და ბახტურიძე მოგვიყვებიან. რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა. არაერთ გზის გადამიხდია მაიკოსთვის პირადად დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის და მნიშვნელოვანი აქცენტების გაკეთებისთვის ქალების ნარატივში. თქვენ პირველად სტუმრობთ გადაცემას ქალების ნარატივი და უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და იმედია გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა. ხშირად დავიწყოთ პროექტის ქალების საქართველოდან მაიკო ერთწლიანი ნაყოფიერი სამუშაოს შეჯამებით და პირველი ნაბიჯებიც გავიხსენოთ იდასთან ერთად, რადგან შეჯამება გვაქვს და წინა საახალწლო გაწყობა. კი, ჩვენ მე და იდამ ერთმანეთი რეალურად გავიცანით სწორედ ფემინიზმის ფარგლებში და ქალთა მოძრაობის სხვადასხვა ღონისძიებებზე შევხვდით ერთმანეთს და მას მერე დაიბადა ეს იდეა, რომ გაგვეკეთებინა პლატფორმა ქალების საქართველოდან, სადაც თავს მოუყრიდით იმ ისტორიებს, იმ ავთენტურ ისტორიებს, რომელიც არის მხოლოდ ქალების შესახებ და არის მხოლოდ ქალების გამოცდილების შესახებ, რაზეც არ აქვთ ადამიანებს ინფორმაცია, რის შესახებაც არ კეთდება პოლიტიკური აქცენტები, იმიტომ რომ მაშინ სწორედ ჩვენი ერთ-ერთი ბრძოლის ველი იყო გენდერული კვოტა, რომელიც სამწუხაროდ იმ მომენტში გამარჯვებით ვერ დავასრულეთ და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დაგვენახებინა ერთის მხრივ ამომრჩევლისთვის და მეორეს მხრივ პოლიტიკოსებისთვის, რომ არსებობს სოციალური ჯგუფი მრავალფეროვანი საკმაოდ, რომლის საჭიროებების, რომლის გამოწვევების, რომლის ინტერესების შესახებ პრაქტიკულად საზოგადოებას, რომელიც არის დაკომპლექტებული კაცებით, არ აქვს ინფორმაცია და შესაბამისად მათი საჭიროების მოგვარების პოლიტიკების წარმოება შეუძლებელი არის, იმიტომ რომ როდესაც არ გესმის ადამიანის მისი პრობლემის, ასე ვთქვათ, მოგვარება ძალიან საინტერესო კამპანია იყო გადაცემაში განხილული, სწორედ თქვენს მიერ ორგანიზებული, ჩართული იყო რეგიონებზე იყო გამახვილებული ყურადღება, მიმდინარეობს ეს კამპანია ალბათ თანასწორობა. დიახ, თანასწორობა გჭირდება და კიდევ სამომავლოდ იყო დაგეგმილი ნაბიჯები, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ დღეს, თუმცა დღეს შევიკრიბეთ სხვა საკითხთან დაკავშირებით, ხვალინდელი ღონისძიება. იდა მე ძალიან საინტერესო პროექტი შედგა, რა თქმა უნდა, ქალების საქართველოდან, რომელიც აღნიშნეთ ახლა და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მალევე. ძალიან დიდი სიმპათიებიც დაიმსახურა და სწორედ ამის შედეგი ერთწლიანი და სამომავლო გეგმების დასახვა უკვე 2018 წლის საწყისში. რა იქნება 30 დეკემბერს? 30 დეკემბერს შაბათს მზიურში უნდა მოხვიდეთ იმისთვის, რომ გაიგოთ, რას გეგმავს ქალები საქართველოდან მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ ახალ ეტაპს 1 წლის შემდეგ, 1 წელზე მეტია უკვე ქალები საქართველოდან არსებობს სოციალურ ქსელში, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ახალ პლატფორმაზე გადასვლას. ვეძახით ამას მულტიმედიურ პლატფორმას. შეიქმნება საიტიც და გარდა მონათხრობის სახით, პოსტის სახით დაწერილი ისტორიებისა, ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს გულშემატკივრებს და მკითხველს აუდიო ვერსიებსაც სხვა ფორმით გაკეთებულს, ოღონდ არ იქნება მხოლოდ რაღაც აუდიოს სმენა, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ზოგჯერ ძალიან მნიშვნელოვანია გესმოდეს იმ ქალის ხმაც, ვის ისტორიასაც კითხულობ და ეს ძალიან ხშირად დადასტურდა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ხშირად უბრალოდ ნაწერი ვერ გადმოსცემს იმ ემოციას და იმ სათქმელს და საჭირო ხდება გესმოდეს იმ ქალის ხმა და ზუსტადაც ამისთვის არის ეს პლატფორმა, რომ ჩვენ გავაჟღეროთ პირდაპირ მნიშვნელობით ქალების ხმები და ეს მომავალში ზუსტად ასეთი პირდაპირ მნიშვნელობით გაჟღერდება რიგ შემთხვევებში იმ ქალების, კონკრეტული ქალების ხმის სახით, რომელსაც ჩავიწერთ ჩვენ. ასეთი მაგალითი გვაქვს უკვე ერთი, როგორც კი, ჩვენ ერთი უკვე გავაკეთეთ სამწუხაროდ ეს შემთხვევა იყო, როდესაც გარდაიცვალა ჩვენი რესპონდენტი 86 წლის მარუსა ბებო, ასე ვეძახით მას და გადავწყვიტეთ, რომ აი ამ ფორმით რაღაცერად დაგვეტოვებინა ამ ქალის ხმა, ეს არის თუშურ დიალექტზე ჩაწერილი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ დიალექტებიც, რომლებიც პრინციპში დღეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, გადარჩება თუ არა ეს დიალექტები, იმიტომ რომ ნელ-ნელა ამ ენაზე ნაკლებად საუბრობენ ადამიანები ამ დიალექტზე. აი სწორედ ამის ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დატვირთვა. კი, და ძირითადად ალბათ აი ასეთ დიალექტებზე ჩაწერილი ისტორიებს უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევთ დიდი ალბათობით, თუმცა არ იქნება მხოლოდ
დიალექტები. ამაზე იქნება გამახვილებული ყურადღება. და ჩვენ გვინდა რომ 2018 წელი დავიწყოთ ჩვენ მკითხველთან ერთად და ის სიახლეები, რასაც ჩვენ გეგმავთ, პირველ რიგში მოვისმინოთ აზრი მკითხველისგან და იდეებიც, რას ისურვებდნენ რომ იხილონ პლატფორმაზე. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ყველა იმ ადამიანისას, ვინც გულშემატკივრობს ამ პლატფორმას, ვინც კითხულობს, ვინც მუდმივ მკითხველი ამ პლატფორმის და ამიტომ ვიწვევთ მათ და რა თქმა უნდა მიულოცავთ ახალ წელსაც. ჩვენ აქედან რა თქმა უნდა მიულოცავთ ქალების ნარატივი მაქსიმალურად ერთვება მსგავს არაჩვეულებრივ ღონისძიებებში. მაიკო, რა დატვირთვა აქვს 30 დეკემბრის შეხვედრას კვლავ? მე ვიცი რომ არ არის ეს ერთი მიმართულები და სხვადასხვა მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს. რამდენი ადამიანი ჩაერთვება და რამდენი ქალის მობილიზება მოხდა ერთი წლის განმავლობაში? გარდა იმისა, რაც იდამ ისაუბრა, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი შეხვედრა, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში უბრალოდ მოვუსმენთ ჩვენ მკითხველებს და გავიგებთ მათ აზრებს და მათ შეთავაზებებს და მათ ესე ვთქვათ სურვილებს, რა შეიძლება ავსახოთ უკვე 2018 წელს ჩვენს პლატფორმაზე. ეს იქნება შესანიშნავი შესაძლებლობა თვითონ აი ამ ჩვენი რესპონდენტი ქალებისთვის წარმოადგინონ ის პროდუქცია, რომელსაც ისინი აწარმოებენ თავისი ინტერესის სფეროში. მაგალითად, აქ გვეყოლებიან ჩვენ სოციალური ეს იქნება ესე ვთქვათ წინა საახალწლო გამოფენა ბაზრობის სტილში გაკეთებული წვეულება, სადაც ასევე ჩვენ უფასოდ ვეპატიჟებით ჩვენ სტუმრებს გლინტოინზე. მზიურის ტერიტორიაზე გაიმართება ეს ახალი მზიურის კაფის ტერიტორიაზე და დიდი მადლობა ანა გოგუაძეს რომ დაგვითმო ეს სივრცე აბსოლუტურად უსასყიდლოდ და მაგალითად წარმოადგენელი იქნებიან ჩვენი რესპონდენტები რეგიონებიდან, რომლებისთვის ქალები ცხადია, რომლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია კონდეთ წვდომა ბაზრებზე, იმიტომ რომ მათ ეს პრაქტიკულად შესაძლებლობა არ აქვთ და მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა იქნება ასევე წარადგინონ ერთის მხრივ თავისი პროდუქცია და გააცნონ ეს პროდუქცია, ეს იქნება თაფლი, ღვინო, სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროდუქტები, ხელნაკეთი ნივთები, სოციალური საწარმოებიდან, ჩურჩხელები, ასევე სიახლეები გვექნება ბაზარზე და მე ვიცი თქვენი გადაცემის მეორე ნაწილში აი ამ სიახლეზეც ისაუბრებთ და ამ სიახლესაც ასევე წარმოგიდგენთ მზიურში 30-ში. ეს იქნება ასევე შესაძლებლობა ამ ქალებისთვის რომ უშუალო შემოსავალი მიიღონ გაყიდული პროდუქციით. ნამდვილად მნიშვნელოვანია სწორედ კომუნიკაციების გაცვლა და ინფორმაციის გაცვლა სამომავლო წარმატებისთვის, მაიკო. ეს არის ერთ-ერთი ჰაბი შეიძლება ეს რა არის ახლა, როდესაც საუბრობთ მით უმეტეს რეგიონში მცხოვრებ ქალებზე არ უნდა დაგვაუწყდეთ, რომ მათ საკმაოდ დიდი დეფიციტი აქვს სოციალური კაპიტალის. ის რაც თქვათ დედაქალაქში მცხოვრებ ქალებს მეტნაკლებად აქვთ სოციალიზაცია, მეტნაკლებად აქვთ მეტი კონტაქტები, ამ ქალებს ამის შესაძლებლობა და ფუფუნება პრაქტიკულად არ აქვთ. ამიტომ ჩვენი პლატფორმა ზოგადად იძლევა იმის საშუალებას, რომ ამ ქალების ისტორიებით მეტი სოციალური კაპიტალი დააგროვონ ამ ქალებმა, მეტი სოლიდარობა და თანაგანცდა მიიღონ თავიანთ პრობლემასთან საუბრის კვალობაზე და მეორეს მხრივ თუ კი ისინი რაიმეს აწარმოებენ, გაუჩნდეთ მათ დამატებითი შემოსავალი, იმიტომ რომ ჩვენ ამას კარგად ვიაზრებთ, რომ ზოგადად ქალების ჩაგვრის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, იმიტომ რომ ეს ჩაგვრა არის საკმაოდ მოცულობითი და არის სტრუქტურა აქვს საკმაოდ რთული და სისტემურია და ერთ-ერთი აი ეს სტრუქტურა, სწორედ ჩაგვრის მექანიზმი არის ეკონომიკური მდგომარეობა ამ ქალების. ამიტომაც მათი ეკონომიკური გაძლიერება არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, ნელ-ნელა დავძლიოთ ქალების ეს პრობლემა, რომელზეც პრინციპში მსოფლიო მუშაობს და ჩართულობა მაღალია უკვე საქართველოში ძალიან ბევრი საინტერესო კომპანია ჩაერთო სხვა კამპანიებით, ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი სატელევიზიო პლატფორმა სწორედ ამას ემსახურება და მახარებს წინ გადადგმული ნაბიჯები. რამდენად ბევრი საინტერესო ისტორია მოდის კიდევ და ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია მაქვს მე თვითონ ამოკითხული, ძალიან კიდევ ერთხელ დავფიქსირო ჩემი სიმპათიები ამ პროექტის მიმართ. კიდევ თუ გრძელდება სწორედ ასეთი ისტორიების მეტი ქალი და ისტორია უკვე გაიცანით თქვენ ამ პლატფორმის საშუალებით და კი, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანია, მაიკო ახსენა კარგად ეს ჯგუფი და ქალების სათქმელიც აღმოჩნდა, რომ ქალებს გვაქვს ძალიან ბევრი სათქმელი, უბრალოდ არ გქონდა სივრცე, სადაც ამაზე ვისაუბრებდით და რაც მთავარია, სადაც არ ეგონათ და ყველა იმ ქალს, ვისაც ვისაუბრებთ, ამბობენ ხოლმე, წეღანაც ვამბობდით ეთერს გარეთ, რომ ქალები
ყველა ვისაც თანაც მივდივართ ინტერვიუზე ამბობენ რომ ჩემი ისტორია იქნება არ არის საინტერესო ჩვენ ისეთები წაგვეკითხავს ამ პლატფორმაზე ჩემი ისტორია რატომ იქნება გამორჩეული მაგრამ ყველა ის ისტორია რომელიც გამხდარა გამორჩეული ასეთი შესავლით იწყება მაგრამ ჩვენ ვთვლით რომ უნიკალური არის ქალების გამოცდილება და ეს უნიკალური გამოცდილება აქამდე არ ვიცოდით მათ შორის არ ვიცოდით ქალებმა ერთმანეთის შესახებ ამ ერთმანეთის გამოცდილებების შესახებ ამიტომ აღმოჩნდა რომ ეს არის ძალიან საინტერესო ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპში უცნობი თემები რასაც ვეხებით და წინ კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი ამბის მოსმენა მოგვიწევს და რაც მთავარია სისტემური პრობლემის ამოტანა ზემოთ ეს არის ამ პლატფორმის მთავარი მიზანი და არა მხოლოდ რიგითი ადამიანების ისტორიის გაცნობა ხო ჩვენი მთავარი მიზანი არის ვისაუბროთ იმ პრობლემებზე და იმ სისტემურ პრობლემებზე რაც რის გამოწვევის წინაშეც ვდგავართ ქალები აუცილებლად და ეს 30 შეხვედრაც იქნება კიდევ ერთი შესაძლებლობა რომ პირისპირ შევხვდეთ იმ ადამიანებს, ვისაც იცნობთ და ვიცნობთ ხო ყველა ამ პლატფორმის საშუალებით და მეტი ამბები გავიგოთ პირადად მათ ქალებისგან და მათ შორის იმის შესახებ რა მოხდა მას შემდეგ რაც ეს საჯაროდ პრინციპში ისაუბრეს საკუთარ პრობლემაზე და ძალიან მნიშვნელოვანია ეს რეფლექსიაც სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ამბები ხდება ამის შემდგომაც თვითონ ამ ქალების თვითშეფასებასთან დაკავშირებით და ზოგადად დამოკიდებულებებთან დაკავშირებით იცვლებად კი დადებითი ცვლილებები აი ეს არის მნიშვნელოვანი ხაზი ჩართულობა დიდია როგორც ხვდები 30 დეკემბერს ძალიან ბევრი ქალი და საინტერესო მაგალითი იქნება კლინტონის საღამოზე და საახალწლო ბაზრობაზე ჩვენ ვახსენეთ ვებგვერდი იდე მახსენეთ თუმცა ძალიან საინტერესოა როგორ მოხდება ამ ვებგვერდის განვითარება და რა იქნება სიახლის თვალსაზრისით 2018 წელს ამ მიმართულებით უშუალოდ ვებგვერდის იდეა მას მერე გაჩნდა რაც გაიზარდა ზოგადად როგორც მედიის, ასევე სხვადასხვა მკვლევარების, რომლებიც გენდერის კუთხით მუშაობენ და ქალების თემებს იკვლევენ. მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ არ აქვს Facebook-ს, ასე ვთქვათ, მეგობრული საძიებო სისტემა, იმიტომ რომ მუდმივად სკროლვის რეჟიმში ხარ და ხოდესაც 200-ზე მეტი ისტორია გვაქვს დადებული მოსაკმაოდ მოცულობითი თავისი ფოტო არქივით ცოტა რთული არის მოძებნო კარგად ეს ისტორიები. ამიტომ შესაბამისად ამ ეს ვებგვერდი ძალიან კარგად დაარქივებს ყველა იმ ისტორიას, რომელიც ჩვენ აქამდე დაგვიწერია, ასევე კითხულს ექნება შესაძლებლობა არა მარტო ამბანური საძიებელით ანუ სახელით და გვარით მოიძიოს კონკრეტული ქალის ისტორია, არამედ თემატიკის მიხედვითაც, იმიტომ რომ დაახლოებით 10-ზე მეტი თემა გვაქვს გაშლილი ზოგადად ის რაც ჩვენს კულტურაში ყველაზე მეტად საინტერესო არის და აწუხებთ ქალებს და ეს თემები მუდმივად მზარდი არის იმიტომ რომ ყოველ დღე და ყოველ რეგულარულად ესე ვთქვათ ვეხმაურებით ჩვენ იმ ახალ თემებს რომელიც დგება სამწუხაროდ საზოგადოებაში ეს არის სექსუალური შევიწროების თემა ეს არის ბულინგის თემა სკოლებში და ასე შემდეგ და მშობლების მიმართულებით წერილები კი და შესაბამისად ჩვენც ვცდილობთ რომ უფრო ჩაუღრმავდეთ და ჩავშალოთ ეს თემები იმ ისტორიებით და იმ ინტერვიუებით რომელიც ამ კონკრეტულ სოციალურ ჯგუფს წარმოადგენენ ეს რესპონდენტები. მაგრამ შემდეგ უკვე გამოსავალს იპოვის ეს არის მნიშვნელოვანი მაქსიმალური ჩართულობა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საძიებელი სისტემა ექნება იმ კუთხით რომ რეგიონების მიხედვითაც შეეძლებათ რესპონდენტების პოვა ადამიანებს ვინც დაინტერესდება და უფრო სიღრმისეულად დაჭირდება ინფორმაციის მოძიებაც. და ვებსაიტის საშუალებით ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი სიახლოვე გქონდეს ასევე ჩვენს პოტენციურ რესპონდენტებთანაც, იმიტომ რომ ყველასთან ჩვენ შეიძლება ვერ მივიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მხოლოდ 3 ადამიანი, ვინც დადის ამ ქალებთან, ჩვენს არაჩვეულებრივ ფოტოგრაფებთან ერთად, მაგრამ ჩვენ ვისაც ვერ მივალთ, შესაძლებელია რომ მათ თავად გამოაგზავნონ ეს ისტორიები და შესაძლებელია ამ ფორმითაც გავაჟღეროთ ამ ქალების ხმა. ამის საშუალებაც ვებსაიტი მოგცემს. გახსნილები და პოზიტიურები ნამდვილად ხართ და ნამდვილად ნდობით აღჭურვილია უამრავი ქალი. ეს არის მთავარი, სწორედ ის ნდობა, ის მნიშვნელოვანი ხაზი და ნაბიჯები, რომელსაც ქალებისთვის აკეთებს და არა მხოლოდ ქალებისთვის. ეს უნდა აღინიშნოს სასარგებლო საქმეს ემსახურებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ 30 დეკემბერს გაიმართება საახალწლო ბაზრობა, კლინტონის საღამო 3 საათიდან და დასწრება პრინციპში თავისუფალია, შეგვიძლია ჩვენს დავირაზმოთ და მოვიდეთ და მოვისმინოთ
მივიღოთ საინტერესო ისტორიები, გავცვალოთ კომუნიკაციები და საომრალო საქმისთვის დავსახოთ ძალიან მნიშვნელოვანი მიზნები. მადლობა მოგზაურობისთვის, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს ამ საკითხზე, არა მხოლოდ ამაზე და საომრალო ნაბიჯებზე, იდეს კვლავ ვეპატიჟებით გადაცემაში ქალების ნარატივი. მაიკო უკვე ჩემი თანაწამყვანია, შეიძლება ასე ითქვას. ჩიტაია და იდა ბახტურიძე პროექტის ქალები საქართველოსთან ავტორები არაჩვეულებრივი დიალოგით სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი.